იმასთან დაკავშირებით, რომ მიმდინარეობს მსოფლიო ჩემპიონატი ყველაზე პოპულარულ სპორტში, წარმოგიდგენთ საინტერესო და უცნაურ ფაქტებს ფეხბურთის შესახებ. 159-0 არის უმაღლესი ქულა, რაც კი ოდესმე დაფიქსირებულა ამ თამაშის ისტორიაში. სასტონის შემდეგ ახლა დაწყებული თამაშის დროს ფეხბურთელმა ლი ტოდმა დაიყვირა ეგრეთ წოდებული ფართოდ გავრცელებული უწმაწური სიტყვა ხმამაღლა და მყისერად მიიღო ყველაზე სწრაფი წითელი ბარათი ფეხბურთის ისტორიაში, მხოლოდ და მხოლოდ ორ წამში. შემდეგი საინტერესო ფაქტი გახლავთ ის, რომ 20 თვის ბავშვი გახდა ყველაზე ახალგაზრდა პროფესიონალი ფეხბურთელი, მას შემდეგ რაც ხელი მოაწერა ბელგიურ ახალგაზრდულ კლუბთან თანამშრომლობის ხელშეკრულებას. ქალაქი ლუსალი, რომელმაც უნდა უმასპინძლოს ფიფას 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს, რეალურად ჯერ არ არსებობს, მხოლოდ დაგეგმილია მისი აშენება. 2013 წელს ფეხბურთელმა კრიშტიანო რონალდომ გაიხსნა მუზეუმი, რომელიც თავის თავს მიუძღვნა. პირველი საფეხბურთო თამაში, რომელიც გადაიცემოდა ტელევიზიით, იყო ამხანაგური მატჩი არსენალის პირველ და მეორე გუნდებს შორის 1937 წელს. სტატისტიკურად 20-დან ყოველი ერთი საფეხბურთო დაზიანება გამოწვეულია გოლის გადანისას ზეიმის გამო სტადიონზე. საშუალოდ ფეხბურთელი გადის 14500 მეტრს ერთი მატჩის განმავლობაში. იცოდით, რომ ვატიკანს აქვს საკუთარი საფეხბურთო გუნდი? რონალდინიოს გარიგება კოკა-კოლასთან დასრულდა იმის გამო, რომ იგი გამოიჭრეს კონფერენციაზე პეფსის ტრუპისას. ფიფას ყავს მეტი წევრი ქვეყანა ვიდრე გაეროს. 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ორიგინალი ბურთი წარმოებული იყო პაკისტანში. შემდეგი ფაქტი ეხება მარიო ბალოტელს. მარიო ბალოტელი არის იტალიელი, დაიბადა ემიგრანტების ოჯახში და გაზარდა ებრაელმა დედამ. იცით თუ არა, რომ ფეხბურთი ოფიციალურად აკრძალულია ავღანეთში, გრენლანდიასა და კამპუჩიაში? ამ საინტერესო ფაქტებით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.